აფხაზეთიდან დევნილი მერი ზიბზიბაძე დევნილის სტატუსის აღდგენას და საცხოვრებელი ფართის გამოყოფას ითხოვს. მერი ზიბზიბაძე ენუქიძის 7 ნომერში შეფესე ინტერმედის შენობაში 12 წლის განმავლობაში ცხოვრობდა. როგორც ზიბზიბაძე აცხადებს, 7 ივნისს სახლში არ ყოფნის დროს სასამართლოს აღმასრულებლებმა ფულად დანაზოდთან ერთად სახლიდან ავეჯი გადაუყარა. დევნილთა კომიტეტის წევრები აცხადებენ, რომ პირადი საკუთრების ხელყოფა დევნილთა კანონით მინიჭებული უფლებების უგულვებელყოფა. დევნილთა სამოქალაქო მოძრაობის წევრები ხელისუფლებას დევნილთა უფლებების დაცვისკენ მოუწოდებენ. პროკურატურაში სისხლის სამართლის საქმე აღგზარე და მიმართე პროკურატურას. ვის მიმართო სამინისტროს? 19 წელიწადია ერთი და იგივეს ვაკეთებ და პასუხს არ მაძლევენ. ქალბატონ, შეტანილი აქ ეს ყველაფერი პროკურატურაში, ჩვენ დევნილთა სამოქალაქო მოძრაობის სახელით ვაპირებთ, მივაკითხო დევნილთა სამინისტროს და ვთხოვოთ, თუ შეიძლება ადამიანის ასე წარე დარღვევა უფლებების, თუ აქვს ამის უფლება და ვთხოვოთ, გაგვიწიონ დახმარება.